Άλλη μου όκτη, μου ήτσι έρθες. Α, φιλότο. Ούσι είναι λίγο λόγω ρε, πρέπει να γάμουν όλο μόνο. Λίγο ελμερφάλτα μου, θα πέρα φορού αυτή. Λουσδάει σου φορού. Με μάρτσχε να κάνει μαρπής ρολεφόν. Α, κάτι χαρές. Αν με κουνάμε, είχαν το Ντάουιτς ο Θεός Σεράς. Α, πάτω να κάνω, πείτε απ' εσύ μητέρος. Τι έχει πάνω, ο Ντάουιτς. Πείτε απ' εσύ. Αν δεν χάσει. Ή μάρα με εγώ, μάρτα λέτε θα με κάνεις χάτε πάρα μου, ακμή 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 δείτε μου, τα μπάτησε ως δάτη. Αν δεν χάσει Δάβιτς, θα τρώω. Όρμοτ σάμψε, σε έχουν τη λέρω Δάβιτς, τώρα. Ή Δάβιτς ρε, μάρα ράου, τχάμε τχή άρβιτς, σιγά στο χρόνο μου κοιτρώ. Ούσι τελικά θα τσποτήλευα. Ή μάρα, ούσι τελικά θα τσποτήλευα. Δεν δε δε, σπίτα που για τρεύεις τσενάς. Αν πάθω εγώ πέρα και πάθω γιος, Οκ, σα έχουμε πει τι είμαι πρόβλημα. Μου ζάνε πει τι είμαι κατά τη σπατλεύη. Μίζε ζέψε, ο πρώτο λάκτο μου κάθε ένα του είναι ήταν κουσίν, ζήτησα τα τρει αόμπρε. Σαμαρτλιάνο βυσάχτη γεννή προσέση, σέπερ χέμπεψε, αχαλαγέ προσέζε. Τα μάρτω με σαράρι, σου είναι την άποψη. Σαγανή, κοαλίτσια ήταν, ει γαχλότ κοαλίτσι, μια καταρρεβουλή σοσιαλ-οικονομικούρη πολιτική. Με κουσίνα τσάχνη, τρέσσα τσμίντα γάβη რომ ყოველთვის სამჩემთვის სამწუხაროდ ყოველთვის როდესაც რიგითი ადამიანის გაჭირებული ადამიანის ინტერესი დაუპირისპირდა რომელიმე ბიზნეს ჯგუფის სხვილი ბიზნესის ინტერეს კოალიციამ მთავრობამ საპარლამენტო უმრავლესობამ ბიზნესის მხარე დაიჭირა. არადა ჩემის აზრით დაცვა დღეს გაჭირებულ ადამიანს უფრო სჭირდება ვინაიდან ბიზნეს დამცველები არ აკლდა და არც დღეს აკლია და არც ლობისტები ხოლო გაჭირებულ ადამიანს ნამდვილად სჭირდება დაცვა. ჩემი საპრეზიდენტო კამპანიის მთავარი თემები აუცილებლად იქნება შრომის კოდექსის შეცვლა. ის შრომის კოდექსი, რომელიც იქნა მიღებული, არ პასუხობს წინასაარჩევნო დაპირებებს ქართული ოცნების. ჩვენ დავპირდით ადამიანებს მინიმუმ იმას, რომ დაუსაბუთებელი განთავისუფლება სამსახურიდან შეუძლებელი გახდებოდა. სამწუხაროდ დღემდე რჩება შრომის კოდექსში ნორმა, რომელიც დამსაქმებელს უფლებას აძლევს გაათავისუფლოს დასაქმებული სხვა ობიექტური გარემოების გამო იმის დაკონკრეტების გარეშე, რა ობიექტური გარემოება შეიძლება იყოს ეს. ეს ნორმა ამოსაღებია კოდექსიდან. არ არის განსაზღვრული მინიმალური ტარიფი ზეგანაკვეთური მუშაობისა. საზოგადოდ წერია, რომ ზეგანაკვეთური სამუშაო ანაზღაურდება უფრო მეტად, მაგრამ ეს უფრო მეტი კოდექსიდან გამომდინარე შეიძლება იყოს ერთი თეთრიც. ასევე მინდა ვთქვა, რომ ვაპირებ დაუბრუნდე ჩემს იმ პროგრამას, რომელზეც ასე ვთქვათ აპელირება შევწყვიტე მას შემდეგ, რაც საპარლამენტო უმრავლესობაში მოხვდი, რადგან ქართული ოცნების პროგრამაში არ მოხვდა ის დებულებები, რომელიც მე დავსვი. საქმე შეეხება ცნობილ თემას ანაბრების თაობაზე და ასევე ცნობილ თემას პენსიების, სტაჟისა და დამსახურების მიხედვით. მე გაოცებული ვარ, რომ დღეს კვლავ ამდენი წლის მუშაობის შემდეგ ჩვენ დაუბრუნდით პენსიის ისეთ მოდელს, როდესაც ადამიანი, რომელსაც ერთი დღე არ უმუშავია და ადამიანი, რომელმაც დაუშვა 40 წელი იმუშავა, ერთნაირად იღებს პენსიას. მინდა დაგარწმუნოთ, რომ სოფლიოს არც ერთ ქვეყანაში არ არის ეს. კვლავ ერთადერთი გამონაკლისი საქართველოა, სადაც არ არსებობს დანამატი სტაჟის მიხედვით და დამსახურების მიხედვით. ანაბრების თემასაც მინდა შევეხო. მე ამ თემას განვიხილავ მიწის კერძო საკუთრებასთან მიმართებაში და მიმაჩნია, რომ ძალიან კარგია პარლამენტის მიერ მიღებული გადაწყვეტილება უცხოელებზე სასოფლო სამეურნეო მიწების გაყიდვის მორატორიუმის თაობაზე, მაგრამ მოდი თქვათ ღიად, ეს გადაწყვეტილება არ არის კონსტიტუციური. რადგან კონსტიტუციის 21 მუხლი ადგენს, რომ საკუთრების უფლება, ეს არის ყველას უფლება, ანუ არ გამოყოფს მოქალაქეს.
იმისათვის რომ ეს გახდეს ლეგალური და აიკრძალოს უცხოელზე მიწის მიყიდვა, მორატორიუმი და დროებითი ღონისძიება არ ყმარა, საჭიროა საკონსტიტუციო ცვლილებები. და მე ვგეგმავ, გამოვიდე ინიციატივით, რომ კონსტიტუციაში შევიდეს ცვლილება, რომ სასოფლო სამეურნეო მიწა შეიძლებოდეს იყოს მხოლოდ საქართველოს მოქალაქის საკუთრებაში. რატომ უკავშირდება ეს ანაბრებს? იმიტომ რომ მე მიმაჩნია, რომ ანაბრების გასტუმრება უნდა მოხდეს სწორედ უძრავი ქონებით, ძირითადად მიწით, რომ არა უცხოელების, არამედ ჩვენი მოქალაქეების ხელში აღმოჩნდეს მიწა, წყალი და ის სტრატეგიული რესურსი, რომელსაც ძალიან ბევრი ქვეყანა დიდი სიფრთხილით უყურებს და არაერთხელ ვითქვია, რომ იგივე ევროკავშირის წევრ ჩეხეთშიც აკრძალულია მიწაზე კერძო საკუთრება უცხოელთათვის და ეს საინვესტიციო გარემოს ნამდვილად არ უშლის ხელს ჩეხეთში. ანაბრების საკითხი, პენსიების საკითხი, საზოგადოდ მე მინდა, რომ იყოს თემატური დებატები. მე ყველა კანდიდატს, სხვათა შორის მე კანდიდატებს არ ყოფ, ასე ვთქვათ, სერიოზულობად და არასერიოზულობად, მე მაინტერესებს ყველას მოსაზრება. შეიძლება ბევრი კანდიდატია ისეთი, რომელსაც შეიძლება შანსი არ აქვს, ასე ვთქვათ, რაიმეს შედეგის ჩვენების, მაგრამ ან ისეთი საინტერესო იდეა წამოაყენოს, რომელიც ჩემთვისაც და საზოგადოებისთვის საინტერესო იყო. მე ვიცი, რომ არიან კანდიდატები, რომლებმაც კანდიდატურა დაასახელეს, რომ იმ პრობლემას შეეხნენ, ვთქვათ, მე ვიცი, რომ არის კანდიდატი, რომელსაც სურს, რომ შეზღუდული შესაძლებლობის ადამიანებზე, ბავშვებზე ისაუბროს და ეს დრო გამოიყენოს ამისათვის. ალო, გოდიშით, ვიღაცის ტელეფონი რეკავს. ამიტომ მე მინდა ყველა კანდიდატს თხო და თხო ტელევიზიებს, რომ ისარგებლო ამ შემთხვევით, რომ მოვაწყოთ თემატური დებატები თითოეული დარგის მიხედვით. იქნება ეს საგარეო პოლიტიკა, იქნება ეს მარცესრიგი, მარცსაჯულების საკითხი, იქნება ეს განათლება, ჯანდაცვა, ეკონომიკის ნებისმიერი დარგი. აი თემატურად დავშვეთ და ვისაუბროთ და გამოვკვეთოთ ჩვენი პროგრამები. მე მინდა ეს კამპანია იყოს პროგრამული კამპანია და არა მხოლოდ ის კამპანია, რომ მე უფრო მაგარი ბიჭი ვარ და შენ ნაკლები. ეს თუ არ იქნება და იქნება პროგრამული დებატები, იქნება ძალიან კარგი. ბატონობა, როგორ ვთქვით, თქვენ ზოგადად შანსები გაქვთ ეს კამპანიაში, როგორც ვთქვით და ასე ვკითხავთ, ამ თქვენ გასწორების შემდეგ დაიწყოს საუბარი იმ პრესაში გავხსნა ესე რომ ყველაზე ფართოდ ოცნები დაშლა დაიწყოთ. თქვენი ინფორმაცია მიაპირებს ის თუ არ უნდა იყოს. მოდი ბოლოდან დავიწყებ. კოალიცია ქართული ოცნების დაშლა არ დაწყებულა იმ მარტივი მიზეზის გამო, რომელიც არაერთხელ აღმინიშნავს, მე არ ვიყავი და ხალხის პარტია არ იყო კოალიციის წევრი. ნუ ესეთი უცნაური პოლიტიკური ვითარება შეიქმნა, რომ შეგახსენებთ, რომ ოდესაც ვიზინა ივანიშვილი გამოვიდა ასვარეზე, მე ვთქვი, რომ გინდაც არ ვიყო კოალიციის წევრი, მაინც დაუჭერ მხარს საერთოდ საპარლამენტო სიაშიც რომ არ ვიყო. საპარლამენტო სიაში ჩაწერა მე არ მომითხოვია, თვითონ კოალიციამ გადაწყვიტა, რომელშიც ხალხის პარტია არ შედიოდა. შედიოდა 6 პოლიტიკური ძალა, ხალხის პარტია არ შედიოდა. მე შემომთავაზეს, რომ გობა იყარე კენჭი ჩვენი სიით. ჩვენ პარტიას რეგისტრაცია საარჩევნო არ გაუვლია, ცალკე არჩევნებში არ გამოსულა, მხარს უჭერდა კოალიციას. და აქედან გამომდინარე, თვითონ კოალიციის გადაწყვეტილი, მე რომ მკითხეს რა შეიძლება რომელი ადგილი, რომელსაც გადაწყვეტ, თუ სულ არ გადაწყვეტ, ჩემი მხარდაჭერა ამით არ შესუსტდება. ესე რომ ჩემი წამოსვლა არ არის კოალიციიდან გასვლა. მე გავედი საპარლამენტო უმრავლესობიდან, რომლის წევრიც ვიყავ, ერთადერთი ორგანო ვიყავ, ფრაქციის წევრი და აქედან გამომდინარე საპარლამენტო უმრავლესობის წევრი. ესე რომ ეს დაშლად ვერ შეფასდება. კოალიცია 6 პარტიისგან შედგება, კოალიცია საქმიანობას აგრძელებს და ერთიანია, რამდენიც ჩვენთვის ცნობილი. პირველი შეკითხვა გამახსენდით? ერთხელ უინსტონ ჩერჩილმა თქვა და სულ მეორე და იცით ჩემი პოზიცია, რომ პოლიტიკოსის პროფესია მდგომარეობს იმაში, რომ გააკეთოს პროგნოზი და მე ახსნას ხალხს, რატო არ გამართლდა. აქედან გამომდინარე, მე პროგნოზებს არ ვაკეთებ. ძალიან რთულია. მე ძალიან მიჭირს ისეთ ოჯახში ვარ აღზრდილი, რომ ძალიან მიჭირს ტრაბახი და ტყუილები, რომელიც ქართულ პოლიტიკაში სამწუხაროდ ესე იგი მიღებული ტონია, რომ ეხლა მე როგორც საპრეზიდენტო კანდიდატი დაყენებული სახით უნდა ვთქვა, რომ მათ ვარ დარწმუნებული, რომ რა თქმა უნდა პირველ ტურში ყველას გავანადგურებ, ხო მარტო მე ამერჩი. არ შემიძლია ეს. ეს არის ხალხის გადასაწყვეტი. ქართველი ხალხი რა გადაწყვეტილებას მიიღებს, სხვათა შორის ძალიან რთულია ამის პროგნოზირება, იმიტომ რომ საკმაოდ ირაციონალურია ჩვენი პოლიტიკური გარემო და ამორჩევლის ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებები ძალიან ხშირად გვინახავს მოულოდნელი გადაწყვეტილებები. აქედან გამომდინარე, მე უშვებ ალბათობას 3%-დან 30%-ამდე. ნებისმიერი ალბათობა შეიძლება იყოს. შესაძლოა მე გავიდე მეორე ტურში და ამის ალბათობაც არსებობს. შესაძლოა მე ამორჩევლის
ცოტათ ხარდაჭერას იმდენად დაბალი მოვიპოვო, რომ საერთოდ არ ღირდეს პოლიტიკაში დარჩენა. ბატონობა, საკონსტიტუციო ხარდაჭერა ბოლო ინიცირებულს? აი გუშინ რადგან დასრულდა შემაჯამებელი განშულები. მე მართალი გითხრათ, გუშინ სხვა დღის წესრიგი მქონდა. უპირველეს რომელიც ეხება მთავრობას შორის პრეზიდენტს. თუ რამე არ შეცვლილა იმ თავდაპირველ ვარიანტში და ის რა თქმა უნდა მე ერთ-ერთი ინიციატორი ვარ და მხარს დავუჭერ რა თქმა უნდა. მე საზოგადოდ მინდა ვთქვა, რომ მე საერთოდ ძალიან ფაქიზად უდგები წინასაარჩევნო დაპირებების თემას და რა დაპირებებსაც ვიძლევი, როგორც წესი კი არა, გამონაკლისი არ მახსოვს, ყოველთვის მას უჭერ მხარს. აქედან გამომდინარე, რადგან მე არჩეული ვარ წინას, ასე ვთქვათ, საარჩევნო პროგრამით ქართული ოცნებისა, რაც იმ პროგრამაში წერია, ჩემთვის სავალდებულოა კენჭისხრას. ეს თავიდანვე უნდა შევთანხმდეთ. თუმცა ასევე სავალდებულოთ ჩემთვის იმას, რაც ქართული ოცნებისთვის არ არის სავალდებულო, ანუ ჩემი მანამდელი წინასაარჩევნო დაპირებები, ანაბრების თემა, პენსიების სტაჟი და დამსახურების მიხედვით და სხვათა შორის მცირე მეწარმეებისთვის საგადასახადო შეღავათები, იმიტომ რომ მე კვლავ ვხედავ ტენდენციას, რომ მცირე მეწარმეებსა და მსხვილ ბიზნეს შორის როგორც კი რაიმე, ასე ვთქვათ, კონფლიქტი ჩნდება, საკითხი წყდება მსხვილი ბიზნესის სასარგებლოდ. მე მგონია, რომ ეკონომიკის განვითარებისთვის მცირე მეწარმეობას უნდა მივანიჭოთ უპირატესობა, იმიტომ რომ მეც სამუშაო ადგილს აწყნის, მეტი ადამიანიც არის იქ დასაქმებული. და უფრო მობილურია და უფრო ასე ვთქვათ მარტივად შეუძლია თუნდაც საქმიანობის პროფილის შეცვლა და მთელ მსოფლიოში კლიანი შიდა პროდუქტის უდიდეს ნაწილს სწორედ მცირე და საშუალო საწარმოები ქმნიან და არა მსხვილი საწარმოები. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ პრიორიტეტი სწორედ მცირე მეწარმეობა უნდა იყოს. ვიღაცა საქეთ უნდა სულდა რაღაც ხლობიში. ამასთანაც მოგახსენეთ, რომ პროგნოზებს არ ვაკეთებ მეთქი. და ამიტომ არც ახლა არ გავაკეთებ. აქამდეც არასათანადო ადრესატი ვიყავი ამ კითხვის, რადგან არ ვიყავი კოალიციის წევრი და ახლა მით უმეტეს. სხვის მაგივრად საუბარს არ ვაპირებ. თქვენ გეკნებათ ალბათ შესაძლებლობა აქ კოალიციის წარმომადგენლები იხილოთ და მათთან დაუსვათ ეს შეკითხვა. შეგეგმოთ საკმაოდ კლავი შეფასებები ყოველთვის შეგონებით პირობრალოს და შეფოთაზე პირველი მასალა მოკეთებული ყველა და ოდებოდი სწორად შეფასებასა. რა ვიცი, მე არ მომეჩვენა რომ ეს თუნდა ამ პირველი მერცხალი რომელიც ითქვა არ მოხეტერო ფოლვარდი რაიმე შეურაცხყოფელ კონტექსტს შეიცავს. და ან შეიძლება მწვა ტერმინი მწავე შეფასება ვიქნება. ძირითადად მე ყმაყოფილი ვარ იმ შეფასებებით, ნორმალური შეფასებები იყო. უნებრივია ჩვენ ასე ვთქვა ახლა ეს ბრძოლაში კონკურენტები ხდებით და ახლა ხება დიდებას ნამდვილად არ ველოდი ამ გადაწყვეტილების გამო. გარდა ერთი გამონაკლისისა, ყველა გამოსვლა იყო ნორმალური, კორექტული და პირიქით. მადლობაც მინდა უთხრა კოლეგებს ასეთი შეფასებებით. როცა კანონი ამას მაძლევს საშუალებას და მაღალდებულებს, ანუ სექტემბრის დასაწყისში, თუ არ ვცდები, 7 სექტემბრამდეა ვადა. ჩვენთან ესეთი პროცედურაა, რომ ჯერ შეგაქვს განაცხადი, რეგისტრირდები როგორც ასე ვთქვათ კანდიდატი და შემდეგ აგროვებ 25000 ხელმოწერას და თუ მოაგროვე ხდები როგორც კანდიდატი და თუ არა იქნები რეგისტრაციიდან. ასეთია პროცედურა. დიახ, თქვენს გადავერ არ შეიძლება. დავით საგანელიძე, რომელთანაც სიამოვნები დავждდებოდი დებატებში. ამიტომ არ დავხარჯავ იმ ჩემს არგუმენტებს, რომელსაც დებატებისთვის ვინახავ. ბატონო დავითმა დამიწუნა ზნეობა, მორალი და ასევე მითხრა, რომ პირად ინტერესებს ქვეყნის ინტერესებზე მაღლა ვაყენებ. მე დიამეტრალურად საპირისპირო ასე ვთქვათ, მოსაზრება მაქვს ამ საკითხზე და მზად ვარ მასთან დავიდე დებატებზე და აუხსნა, რას ნიშნავს მორალი, ზნეობა და როგორ უნდა დააყენო პირად ინტერესებზე მაღლა სახელმწიფო ინტერესები. კოალიცია საქმის კურსში იყო. და ის კოალიცია, რომელიც ყველა ერთმანეთ აცხადებდა, რომ ჩვენთვის მოულოდნელი არ ყოფილიო, ესე იგი მოულოდნელი არ ყოფილია, ესე იგი საქმის კურსში იყო. ხო, მაგრამ
შიდა წინააღმდეგობრივი განცხადებები არ არის საჭირო. საერთოდ პიარში ჯობია თანამიმდევრული იყო. თუ აცხადებ, რომ მოულოდნელი არ იყო, მე აღარ უნდა თქვა, რომ საქმის კურსში არ ვიყავ. ეს მოულოდნელი არ იყო, იმიტომ რომ კობაა ეს. არა მარტო. კობა ესეთი, მე არ მინდა დავასახელო ადამიანები, რადგან თვითონ არ საუბრობენ ამაზე. ვისაც ამაზე საუბარი მქონდა და მე მოულოდნელად არ მემიღე ეს განცხადება. მათ სხვა არგუმენტები არ ქონდათ და ამას ამბობდნენ. ძალიან საინტერესოა, როდესაც ქართული ოცნების კოალიციის წარმომადგენლები მე ნაკლად მითვლიან ნაციონალური მოძრაობის დატოვებას. ძალიან საინტერესო. ალბათ იმიტომ, რომ ისინი ცოტა უფრო მეტხანს დარჩნენ ნაციონალურ მოძრაობასთან და ჩემი ეს ნაბიჯი მათ ახსენებთ, რომ მათ ცოტა ადრე უნდა მიიღოთ ეს გადაწყვეტილება. და მკვლელებთან და ჯალათებთან ყოფნა უფრო მეტხანს სასახელოა და გუნდურობაა და მათგან დროზე წამოსვლა ცუდი საქციელი? აი ეს არის ჩემი პასუხი. აგო განხეთქილების მაშინ მე ვარ ქართულ პოლიტიკაში წარმოადგენ ხალხს. თუ კი ძველი რომის, ესე ვთქვათ, რესპუბლიკას გავიხსენებთ, იქ იყო იმპერატორები, იყო სენატი და იყო სახალხო ტრიბუნები. მე სახალხო ტრიბუნი ვარ. როდესაც ოპოზიციური ერთობა იქნება, ყოველთვის მომხრევა რამ ერთობის. როდესაც ეს ერთობა გამოხატავს ხალხის აზრს, სურვილს და ნებას, მე ჩემს ამბიციას უკამდებ, არ მოვითხოვ პოსტებს, პირველ ადგილებს და ასე შემდეგ, როგორც ძველ პოლიტიკოსს ჩვევია და უერთდები ამ ერთობას ყოველგვარი წინაპირობის გარეშე. მაგრამ როგორც კი ეს ერთობა ზურგს აქცევს ხალხს, ივიწყებს საკუთარ წინასაარჩევნო დაპირებებს და შორდება ხალხს, მე ვტოვებ ასეთ ერთობას. და ეს არის ჩემი სისტემატური საქციელი და არ დამიმალია არასდროს, ასე მოვიქცევი მომავალშიც. იმიტომ რომ მე ჩემს ხელმძღვანელად, უფროსად, ჩემი ნების გამსაზღვრელად მივიჩნევ ქართველ ხალხს და არა რომელიმე ლიდერს, ბელადს და ასე შემდეგ. გასაგებია? ეს ბევრს არ ესმის. ბევრს ეს გონია, რომ ეს არ არის. იცით, გუნდურობასა და ჯოგურობას შორის აი პატარა ზღვარია და არ უნდა აგვერიოს ხოლმე. და პერები უკებს რომ იღებთ ყველაზე კაი რამებს, იმიტომ ამბობ, რომ გული გაგიცდეთ მე. მეორე ტური იქნება, რაღაცა. აუცილებლად იქნება მეორე ტური, იმიტომ რომ მოდი თქვა დღიად. გიორგი მარგველაშვილის რაიმე დამოუკიდებელი რეიტინგი არ გააჩნია. ის რა მხარდაჭერათაც სარგებლობს, ეს არის ანარეკლი ბიძინა ივანიშვილის მხარდაჭერის. ბიძინა ივანიშვილის ქუჩაში რომ გაეჩერებინა ნებისმიერი მოქალაქე და შეეთავაზებინა პრეზიდენტობა, ისეთივე რეიტინგი ექნებოდა როგორც გიორგი მარგველაშვილის, იმიტომ რომ მას აქვს სერიოზული პრობლემა ცნობადობის. საქართველოს მოსახლეობის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი საერთოდ არ იცის ვინ არის გიორგი მარგველაშვილი. და აქედან გამოდინ რომ მეორე ტური აუცილებლად იქნება. ყველას მე არ ვყოფ სერიოზულ და არასე. მე საერთოდ ცხოვრებაში არ მახასიათებს ვერტიკალური ურთიერთობები. მე არ ამყავს ბატონები და არ ამყავს ყმები. ყველა ადამიანს უყურებ თანასწორად, ყველას პატივს ცემ და ერთი რამე ვისწავლე წმინდა პრაგმატულად თუნდაც. რომ შეიძლება მე პატივს არ ვცემდე რომელიმე პოლიტიკურ ლიდერს, მაგრამ არ ამაქვს უფლება პატივი არ ვცემ მის ამომრჩევას. არა აქვს მნიშვნელობა, იცით? თუ მე ვიბრძვი და ნამდვილად ვიბრძვი მეორე ტურში გასვლისთვის და ეს რეალური მგონია, თითოეული კანდიდატის ხარდამჭერების ხმა მე მეორე ტურის შემდეგ დამჭირდება. და აქედან გამომდინარე, ყველას ხაზგასმული პატივისცემით ვაპირებ, მოვეპყრა წმინდა პრაგმატული თვალსაზრისითაც, არა მარტო ეთიკური, თუმცა ზრდილობა ამას მოითხოვს ისედაც. დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის, იმიტომ რომ მე უბრალოდ მინდა გითხრათ, რომ საქართველოსში ძალიან სერიოზული პრობლემა იქნება და ძალიან სამწუხაროა, რომ ამას სათანადო ყურადღება არ მიექცა. იქნებ ცოტა ხან პირები ვქნებს მორჩე და მნიშვნელოვან თემაზე ვისაუბროთ. საქართველო არის პრაქტიკულად ერთადერთი ქვეყანა მსოფლიოში, რომელმაც წაახალისა და მიიღო კანონი ნარჩენების იმპორტის შესახებ. თელ მსოფლიოში ყველა ქვეყანა ცდილობს ნარჩენები გაიტანოს და ფულს იხდის ამაში, სხვა ქვეყნა ეძებს. აი ჩვენ ნაერ ქვეყნებს მოხალისეებს, ვისაც ეხალისებათ ნაგვის და ნარჩენების საკუთარ ტერიტორიაზე განთავსება და ფულს უხდის მათ, რომ ეს ნარჩენები გაიტანოს. და ჩვენ მოახერხეთ, რომ ესე იგი წარჩინებული ქვეყანა გავხდით იმათ რიგში, ვინც მიიღო გადაწყვეტილება, რომ ნარჩენების იმპორტ ჩვენ ხელს უწყობთ.
და ეს მოხდა იმ მოტივით, რომ ჰიდროელექტროსადგურების შენდება საჭიროა ნაცარი, რომელიც ქვანახშირის გამოწვისგან რჩება და თურმე ამისათვის აუცილებელი ამ კანონის მიღება. ჯერ ესეთი, როგორც კანონის განხილვის დროს გაირკვა, ჩვენთან არის ამ ნაცრის ისეთი მარაგი, რომელიც ორჯერ აღემატება იმისთვის აუცილებელს, რაც ამ მთელი ჰიდროსადგურების აშენებას ჭირდება. მერე გაირკვა, რომ რომელ ჰიდროელექტროსადგურებზე ეცით საუბარი? ჭოროხზე და ხუდონზე. ორ ეკოლოგიურ კატასტროფას ვამზადებთ და ერთი ეკოლოგიური კატასტროფა უკვე გადაწყვეტილება მივიღეთ. ეს ნაცრის შემოტანა, რომელიც შეიცავს მძიმე მეტალებს და ისედაც სახიფათოა ჯანმრთელობისთვის, თავისთავად ცუდია და მე რისთვისაც ამას ვიყენებ, ის უფრო უარესია. ხუდონხესზე თავიდან დავიწყოთ განხილვა, რომ სვანეთი უნდა ჩაიძიროს და ჭოროხზე ჰიდროელექტროსადგურების აშენება. პირდაპირ გეტყვით, 20 წელიწადში ბათუმი იმ სახით აღარ იარსებებს. 20 წელიწადში ზღვა იქნება სპუტნიკთან. იმიტომ რომ ჭოროხს ჩამოაქვს ის ნაშენი მასალა, მასზე ჰიდროელექტროსადგურის აშენება არის პირდაპირი განწირვა ბათუმისა ჩასაძირად. ეს არის ელემენტარული და ჩვენ იმის ნაცვლად რომ მიზეზი მოგვეცა რომ ეს მშენებლობა გავაჯანჯლოთ რომ რაღაცა უშლის ხელს, ჩვენ ამი იმისთვის რომ აი ესეთი ის აშენდეს ჰიდროელექტროსადგური თურქეთიდან ნაცრის იმპორტსაც გეგმავთ და ორმაგ ეკოლოგიურ უბედურებაზე ვიღებთ გადაწყვეტილებას. ერთი ნაცარი და მე ის ნაცრითაც რაც აშენდება. და მე უბრალოდ გაოცებული ვარ რომ ამ საკითხზე მიქნა მიღებული გადაწყვეტილება ჩემი იმ კოლეგების მხრიდან, რომლებიც მარწმუნებდნენ რომ ძროხის სახში დაკვლა და მე ამ ხორცის გაყიდვა არის სახიფათო ჯანმრთელობისთვის და ამიტომ არ შეიძლება. და ნაცრის მძიმე მეტალებიანი ნაცრის შემოტანა და ხუდონხესის და ჭოროხის მშენებლობა შეიძლება? რა ლოგიკაა ესა? თუ აქეთ სასაკლაოს ინტერესი იდგა და ხორცის იმპორტიორის, იქით ჩემო ბატონო თურქი ბიზნესმენის და რახან ბიზნესმენმა ინება ახლა კანონებიც ხონა შეუცვალოთ. თუმცა მე არ ამგონია რომ მარტო ამის გამო იქნა ეს გადაწყვეტილება მიღებული. მე მოველი რომ სხვა ნარჩენების ნაგავსაყრელიც გახდება საქართველო. იმიტომ რომ პანდორას ყუთი თუ გახსენი და დაუშვი შენ ნარჩენების შემოტანა შენ ტერიტორიაზე, მარტო ნაცრით არ შემოიფარგლება ეჭვმაში. არ არის გამორიცხული. როდესაც ქვეყანას ესეთი მსუბუქი დამოკიდებულება აქვს საკითხის მიმართ, როდესაც თურქმა ბიზნესმენმა ესე თქვა და მინდაო და კანონი გაუკეთეს, ეს ხო კარგტონად ითვლება ჩვენთან ოში, ახან ბიზნესმენმა ინება ახლა კანონი როგორ არ უნდა შევცვალოთ კაცო, ამ ხელა ინვესტორი კაცია. და ხვალ რომ ინვესტორი კაცი მოვიდეს და თქვას რომ ბირთული ნარჩენების სამარხი მინდა გავაკეთო და ფული კარგად გადაიხადოს, ესეთი მიდგომით არც იმას აღარ გამოვრიცხა უკვე მე. თურქული კომპანია, რომელმაც მოინდომა, რომ ჰიდროელექტროსადგურების აშენების დროს მე მჭირდება ნაცარი. მერე გაირკვა, რომ ეს ნაცარი თავზე საყრელად გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენც ჰქონდათ ელექტროსადგურები და გროვდებოდა ეს ნაცარი. ჩვენი ნაცარი სამჯერ იაფიღებს ვიდრე თურქული, მაგრამ არა მაინც თურქული უნდა შემოიტანოს. არა, მე მივესალმები ამ კაცს, თავის ქვეყნის პატრიოტია. ნაგავი გააქვს თავის ქვეყნიდან. სამჯერ ძვირსდებს მერე ჩვენთვის გადასახდელ ტარიფში ამ ნაგვის ფულს და გააქვს იმ ქვეყანაში, რომელსაც არ აქვს საკუთარი ეროვნული ინტერესების განცდა. აი ეს არის შეფასება. და მე ძალიან მიყვრის, რომ ეს საკითხი ისე ჩატარდა. მომერთი სერიოზული ხმაური არატეხილა ჩვენს პრესა ტელევიზიაში. არ ვიცი მართალითაც. დიახ. ძალიან ტკივილ თემაში ეხეთ ახლა ჩემთვის. მე ძალიან რთულია თქვა რომ რაიმე იგეგმება. მე არ ვიცი ამის შესახებ უცნობ. საზოგადოდ იყო საუბრები, ეს თემა ნაკლებად იყო დამუშავებული პროგრამაში, თუმცა ტერმინი დაგროვებითი პენსია იყო ნახსენები. ჩემი აზრით თუ გაინტერესებთ, სათაშორის ეს არის პოლიტიკის ძალიან სერიოზული თემა და ალბათ დებატები ამ საკითხზე ერთ ცალკე საკითხზე უნდა შედგეს. მე მიმაჩნია რომ უნდა არსებობდეს სოციალური დაზღვევის ფონდი, სამი ქვეგანყოფილებით, ან სამი ფონდი, ან ერთჯერ ქვეშ, რომელიც ეხება სამ საკითხს. ერთია ჯანდაცვის დაზღვევა, რომლის შესახებაც სხვათა შორის მე კანონი მაქვს ინიცირებული და
თავრობამ, რომელიც ვალდებულია, რომ ეს დაზღვევა განახორციელოს სამწუხაროდ უარყოფითი დასკვნა გააკეთა ამ კანონზე და თავისი ალტერნატივაც არ წარმოადგინა. მეორე არის უმუშევრობის დაზღვევა და მესამე არის საპენსიო დაზღვევა. ესეთი მოდელი არსებობს ძალიან ბევრ ქვეყანაში, არის იგივე ჩვენთვის სამოდელო ქვეყანა არის ესტონეთი, მაგრამ ეს მოითხოვს, მოდი თქვა ღიად, სოციალური გადასახადის თუ შენატანის ასე ვთქვა დაწესების გარეშე ეს საკითხი ვერ გადაწყდება. ეხლა თქვენ ახალგაზრდები ხართ და ძალიან ადრე უყურებთ ჯერ და გონიათ სინამდვილეში საქართველოში პენსია არ არსებობს. ეს არის შემწეობა. აი ხა ადამიანი რომ მუშაობს და რაღაც ხელფასს იღებს, პენსია არის ის, რომ ის რაღაცა პროცენტს იხდის, აგროვდება ეს ფული დაგროვებითი პენსია. ყველგან პენსია ამას ნიშნავს. და მე როდესაც საპენსიო ასაკი მოუწევს, მანდა მიიღოს პენსია განგარიშებით, რამდენი წელი იმუშავა და ამუშავების დროს რა ქონდა ხელფასი. ამიტომ პენსია ერთნაირი არ სადარარი. თუ ადამიანს ბევრი ქონდა ხელფასი და ბევრი შენატანი შექონდა, მას აქვს დიდი პენსია, თუ ნაკლები ნაკლები. არსებობს მინიმალური პენსია, მაგრამ იმის ზემოთ დანამატები. ამიტომ სინამდვილეში საპენსიო კანონმდებლობა დღეს ყველაზე მეტად აქტუალურია ახალგაზრდობისთვის და იმ ახალგაზრდობისთვის, ვინც მუშაობს. იმიტომ რომ თუ ეხლავე არ დაიწყო დაგროვებითი სქემის ამუშავება და ყველა მთავრობა ერდება ამას, რომ ესო ძალიან მომავლის საქმეაო და 20-30 წლის შემდეგ გახდება აქტუალური. 20-30 წლის კი არა. ეხლა თუ არ დაიწყო დაგროვა 20-30 წლის შემდეგ ვერავინ პენსიას ვერ მიიღებს. ამიტომ ეს დღესვია დასაწყები. და ეს ეხება არამარტო ჩვენ უფროს თაობას და არაიმდენად უფროს თაობას. რამდენადაც მომუშავე ახალგაზრდებს და საშუალო ასაკის ადამიანებს, რომლებიც დღეს შეიძლება ვერ გძნობენ ამის აუცილებლობას, მაგრამ როგორც კი საპენსიო ასაკის გახდებიან, აღმოაჩენენ, რომ აბსოლუტურად უმწეონი არიან და სახელმწიფოს კეთილნებაზე დამოკიდებულნი და დაგროვებითი პენსია სახელმწიფოს კეთილნებას არ გულისხმობს. უბრალოდ სახელმწიფო სავალდებულოდ ადგენს სოციალურ შენატანს, ეს შენატანი გროვდება ფონდში და ამ ფონდიდან შემდეგ გაიცემა პენსია. ეს არის სახელმწიფოს როლი, რეგულატორია სახელმწიფო. მაგრამ თუ ეს არ დავადგინეთ დროზე, არამარტო დღევანდელი თაობა, მომავალი თაობები დარჩებიან პენსიის გარეშე. შეიძლება დღეს თქვენ ეს რაღაც კატასტროფა არ გეჩვენება, ძალიან შორეული პერსპექტივა ჩანს, მაგრამ გაივლის წლები და აღმოჩნდება, რომ დღეს რომ არ დავიწყეთ ეს, იმის გამო მომავალი უზრუნყოფილი არ იქნება. არაფერს.